დიახ, ჩვენ ვართ ყველგან იქ, სადაც საქართველოა და ყველგან იქ, სადაც ინტერნეტია. ეთერშია რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. მოგესალმებით ყველას. კიდევ ერთხელ მადლობა, რომ გვისმენთ, მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხარ და მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც გარდა იმისა, რომ გვისმენს, ასევე გვიყურებს. შეგიძლია ჩემობძანდეთ ჩვენს Facebook გვერდზე რადიო არ დაიდარდო და პირდაპირ ეთერში გვიყუროთ და გვისმინოთ. ახლა მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმრები. ძალიან მიხარია, რომ დღევანდელ დღეს ჩემი გადაცემა კეთილ საქმეს ემსახურება. ზოგადად ყოველთვის ასე იყო, არ დაიდარდო და რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. და მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმრები. ტევე პირველზე დაიწყო ძალიან კეთილი გადაცემა, ასე ვიტყოდი მე, სახელწოდებით ხალხი ხალხისთვის. და დღეს ჩვენ სტუდიაში იმყოფება ჟურნალისტი, პროდიუსერი მაია სტეფნაძე, რომელიც გვესტუმრა, და ასევე ქუჩის მომღერალი უსინათლო ბაკურ ჯოხაძე. მივესალმები ჩვენ სტუმრებს. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მომბრძანებისთვის. ძალიან მიხარია, რომ კეთილ საქმეს ემსახურება აი ახლა ამ მომენტში ჩემი გადაცემაც, რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. მადლობა, რომ გვესტუმრეთ, მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ და როგორ ხართ? კარგად, თავადებურა ხარ? მე ძალიან კარგად ვარ. ესეთ ბაკური ძალიან აქტიურად დაიწყო ჩვენი გადაცემა. მაიკო, მოგესალმები. მოგესალმები თაკო და პირველ რიგში უდიდეს მადლობას ვეუბნები ბატონ გიორგის მშვენიერაძეს, რომელმაც როდესაც გაუმხილე ჩემი იდეა. იმასთან დაკავშირებით, რომ აი ქუჩის მუსიკოსი, უსინათლო ადამიანი, რომელსაც ოცნებად ჰქონდა და მე ინტერვიუში მომითხრო ამის შესახებ, რომ ემღერა ხალხისთვის და ხალხ შეეფასებინა იგი. ის ძალიან ბევრი წლებია ბაგზლის მოედანზე, მღერის ჯერ დედამთა. დედა იყო 9 აპრილის ერთ-ერთი მონაწილე, ისიც უსინათლო, და მღეროდნენ ერთად და სამწუხაროდ დედა გარდაიცვალა და ეხლა უკვე ბაკური მღერის მარტო, რათა თავის შვილებს მიუტანოს ოჯახში ლუკმა პური. და აქედან გამომდინარე, მან გამიმხილა, რომ ძალიან უნდოდა აი ეს საზოგადოებისგან აღიარება და გამიჩნდა იდეა, რომ მომემართა ბატონი გიორგი მშვენიერაძისთვის და შემეთავაზებინა, რომ თუ გააკეთებდა, რომ თქვენი ეთერი, რომელიც ყველაზე რეიტინგულია რადიო ეთერებს შორის, დაეთმო აი ამ კეთილი საქმისთვის და გიორგიმ პირდაპირ თანხმობა განაცხადა და რაღაცნაირად კარგად დაეწყო ეს ყველაფერი. შემდეგ უკვე სტუმრეთ ზაზა გოჩეტაშვილის სტუდიას, როგორც მე ვიცი. მთავარი დეტალი ჩვენი გიოდათიაშვილი. ჩადიახ, რადგან მან იმღერა ჩემთან ეთერში ჩამოუქროლე ჩემ საქართველოს გიორგის ვთხოვე უკვე დათიაშვილს, რომ ეს მისი ექსკლუზიური არანჟირება და ვთხოვე და გიორგიც დათანხმდა. აი ამიტომ მიხარია მე ეს გადაცემა, რომ ვამბობ ხოლმე, რომ გადაცემა ხალხი ხალხისთვის. აქ არ არის ლაპარაკი იმაზე, რომ ჩვენ ვიღაცას შეგვიძლია ძალიან ბევრი ფული მივცეთ, ან სახლი ვაჩუქოთ, ან რამე, მაგრამ თავარ ჩუქნით ჩვენ სიკეთეს, რომელიც აი ყველა ჩვენთაგანშია. უბრალოდ აი ამას რაღაცნაირად სწორად გეზის მიცემა ჭირდება და თუნდაც აი ბაკურის ისტორიით რამდენი კეთილი ადამიანი გამოხვედით, ხომ? გიორგი მშვენიერაძე, გიორგი დათუაშვილი, მერე უკვე ზაზა, რომელმაც დაუთმო სტუდია, უსასყიდლო ჩააწერინა, გაუკეთა არანჟირება უკვე მის ხმას და თქვენთან მოუხდით და ეს ყველაფერი დღეს მოხდა. ეს ყველაფერი დღეს მოხდა. რამდენიმე საათში მოხდა და აი იმდენად ბედნიერი ვარ ამ ყველაფრით, იმიტომ რომ ძალიან არასწორად ამბობენ, რომ ქართველი ხალხი გაბოროტებულია, სიკეთე აღარ, როგორ არ არის ხალხის სიკეთე. როგორ არ არის, უბრალოდ აი სწორი ადამიანების შერჩევა არის საჭირო და აი ერთი ადამიანის ცხოვრება ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამის შემდეგ უკვე სხვანაირად წაიმართება და აი იმედი მაქვს, რომ მაყურებელს ძალიან მოეწონება ბაკურის დარწმუნებული ვარ, ნამღერი გაჟღერდება ჩვენს ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე ბაკურის შესრულებით სიმღერა ჩამოუქროლებ ჩემ საქართველოს, სიმღერა რომელიც ყველამ ვიცით, რომელიც ყველა
მას გვიყვარს, აი უკვე ბაკური შესრულებით იქნება დღევანდელი დღიდან და ბაკურ, მოდი გითხარი, აბა აი სტუდიაში ჩაწერის პროცესი გავიხსენოთ და აი ამ ყველაფრით, რაზეც მაიკო მისაუბრა, ახთა შენი ერთ-ერთი ოცნება ხომ ასია, ის რომ ხალხს გაეცანი. რა თქმა უნდა, ახთა ჩემი ოცნება, ჩემთანაც კიდე ერთხელ მოგესალმები და მადლობა რომ მომიწვიეთ და მოვედი სტუდიაში. და დღეს მადლა მიხდა ოცნება. კი, ხა წინასწრება მქონდა, მაგრამ ვერ წარმოვიდგენდი, თაკო, რომ ეს სურვილი დღეს ამიხდებოდა. რა წინასწრება მქონდა, მაგრამ თუ დღეს ამიხდებოდა ეს სურვილი, ნახდეთ არ მეგონა თაკო რა და გამიხარდა, რომ ეს ეხა სიზმარში მგონია თავი და გამიხარდა, რომ აქ ვარ. მე ძალიან მიხარია. ვეც. ის რომ ასრულდა, ერთმანეთი გავიჩანი და ერთმანეთი რომ შენ სტუდიაში და დიაში მოხვდი. შენ ახლა გაგიცნობს სრულიად საქართველო. რა თქმა უნდა. ემიგრანტები გაგიცნობენ. რა თქმა უნდა, ეგრეც იქნება. და ძალიან გამიხარდება და მიხარია. და ძალიან მოეწონებათ, მე დარწმუნებული ვარ, შენი შესრულებით უკვე ნაცნობის სიმღერა ჩამოუქროლებ ჩემ საქართველოს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი ხალხი აიტაცებს ამას. წარმატებები მინდა გისურვო და მაიკო, შენს გადაცემაზე ორი ოდე სიტყვით, როგორც ჩვენ აღვნიშნეთ გადაცემის საწყის, ერთი გადაცემა უკვე გავიდა ხალხი ხალხისთვის და კვირასაცაზე და მიხარია, რომ მეძლევა საშუალება პირველ რიგში ამ გადაცემას აქვს ორი მიმართულება, ანუ ხალხმა უნდა თქვას თავის ადგილი, იმიტომ რომ ჩვენ აღარ შეიძლება ვიყოთ ქვეყანაში, რომელშიც არაფერი არ ვითარდება და ვაძლევს საშუალებას ადამიანებს, რომ მიიტანონ თავიანთი სატკივარი ხალხამდე, მიიტანონ ჩინოვნიკებამდე, მიიტანონ მთავრობებამდე, ხომ? და მეორე მთავარი და ჩემთვის ყველაზე საყვარელი ნაწილი არის სწორედ ეს ნაწილი, როცა შემიძლია რაღაცით ადამიანს დაუდგე გვერდში და ამას მე სანამ შევძლებ ყოველთვის გავაკეთებ ხოლმე. და მთავარი რა არის კიდევ? ძალიან ბევრი თქვენ ახლა ემიგრანტები ახსენეთ. სწორედ აი ემიგრანტები, ჩემ პირველი გადაცემის შემდეგ დამირეკა ემიგრანტმა, პირველ გადაცემაში მყავდა დამლაგებელი ახალგაზრდა ქალი, რომელიც სამ შვილს ზრდის თავისი აი საოცრად მძიმე შრომით, მაგრამ შემდგარი ჯანსაღი შვილები ჰყავს. და დამირეკა ზუსტად ემიგრანტმა ქალბატონმა და ამ ბავშვებს ყოველთვიური პენსია დაუნიშნა, გამოუგზავნა რაღაცა აი საჩუქრები, მერე ხებმაც აი ძალიან ბევრი სიკეთეა ჩვენს ირგვლივ, ხალხო, უბრალოდ აი ამას თან უნდა დავინახოთ და თან როგორ ჩანს აი ადამიანებმაც როგორ ჩანს უნდა დაიმსახურონ, თუ ვერ ხვდები, იცი, მაგრამ მე რა მინდა, იცი, ყველა ადამიანს, ვინც ახლა ჩვენ გვისმენს, ყველა მინდა რომ იცოდეს, რომ ყველაზე ძალიან როცა დაჭირდებათ, აუცილებლად გამოჩნდება ადამიანი, რომელიც მათ ესეთ გვერდში დაუდგება. სწორედ ესეთ მდგომარეობაში რომ გვერდში ამოუდგება. აი როცა ძალიან დაჭირდება და აი ძალიან მინდა რომ ამის იმედი ქონდეს ყველა ადამიანს. და სწორედ ეს მიზანია ჩვენს გადაცემას ხალხი ხალხისთვის. ბევრი წერილი შემოდის ალბათ ხო მეილის საშუალებით, ძალიან ბევრი ადამიანი ითხოვს გვერდში დგომას. ან ეს ყველა მიმიტო რომ პირველ რიგში აქ არის შიშველი სიმართლე, რომელიც მწარეა, იმიტომ რომ ადამიანებს ძალიან უჭირთ, მაგრამ აი ამას ყველა მთვალი უნდა გაუსწოროს. და ერთი მიმართულება მაგას ვთქვათ, მე მინდა ყველამ გაიგოს, რომ მთავრობები არის ჩვენი დაქირავებული. მთავრობები ჩვენ უნდა გვემსახურონ. აი ამას ემსახურება სწორედ ეს გადაცემა. და მადლობა კიდევ ერთხელ თაკო თქვენ. მადლობა თქვენ. რამოდენიმე SMS-ი მინდა მე მაიკო ამოვიკითხო. გაიხარე თაკო, მოგესალმებით, ათენიდან გამიხარდა ეს დრო, რადგან ამ დროს მოხუცინავს და გისმენთ. მშვიდად წარმატებულ დღეს გისურვებთო. ჩვენც ასევე წარმატებულ დღეს გისურვებთ და ემიგრანტებს კიდევ ერთხელ მოვიკითხავთ ჩვენი ეთერი საშუალებით. მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. უფალმა დაგლოცოთ, გაიხარეთ ნამდვილად, წარმატებებს გისურვებთო. უფალმა დაგლოცოთო, გულიანად მღერისო. ალბათ უკვე მოასწრეს და მოისმინეს, ხო? ბაკური შესრულებით. ალბათ. სიმღერა უკვე გავცელდა, აჯერ არ გაჟღერებულა ჩვენს ეთერში და არა, იცით, ეთყობა როგორ ჩანს ძალიან ბევრ ადამიანს აქ მოსმენილი ბაკურის სიმღერა, იმიტომ რომ წლებია, ხო? თქვენ ზიხართ ერთ და იგივე ადგილას და ეხლა აგრძელებს, ანუ იქ
ასე ვთქვათ, ერთი რაღაცა ქუჩის მომღერლობას. საოცარი დღე ბაჩუკე და ამ ადამიანს რომელიც არასოდეს არ დაავიწყდება მე დარწმუნებულია, ვერ დაავიწყდება. მაგრამ მე მაქვს იმედი, რომ ამით მან რაღაცა შანსი მიიღო, რა იცი, რა ხდება ხვალ. როდესაც ადამიანები მის ნამღერს პროფესიულად ჩაწერილს შესრულებულს და კიდევ ერთხელ ზაზა გოჩიტაშვილს უხდი ძალიან დიდ მადლობას. აი რა იცი, რა ხდება ხვალ. მადლობა ზე სტუდიო ზაზა გოჩიტაშვილს, მადლობა გიორგი დათიაშვილს და რასთორია, მადლობა გიორგი მშვენიერადეს, რომ ყოველთვის შენ გძირფასო. მადლობა ჩვენს არ დაიდარდო. მადლობა გიორგი თაკო და მადლობა შენ. სიკეთეს ემსახურება და მე გამიხარდება, მაიკო, თუკი მსგავსი შემთხვევები იქნება და ვინმეს ოცნებას ავასრულებთ. მე მინდა გითხრათ, რომ ჩემი რადიოს და სტუდიის კარი ყოველთვის ღიაა და გამიხარდება, თუკი ჩვენი ეთერის მეშვეობითაც გავაცნობთ საზოგადოებას და ერთად აუსრულებთ მათ ოცნებას, თუკი ეს ოცნება იქნება ისევ და ისევ სიმღერასთან კავშირში ჩვენი რადიოდან გამომდინარე. ყოველთვის ამას ვამბობ მე. უხრმის მადლობა თქვენ. ვაკეთოთ, სიკეთე გვიყვარდეს ერთმანეთი, ერთმანეთს გაუფრთხილდეთ და მე ვფიქრობ ეს ყველაფერი ისევ ჩვენ დაგვიბრუნდება. აი ამისთვის არის ხალხი ხალხისთვის. ჩვენ ერთად უნდა ვიდეთ. აბარა, ყოველთვის. ბაკურ, მე მინდა წარმატებები გისურვო, რამის ხომ არ დაამატებ დამშვიდობებისას, სანამ სიმღერას გავაჟღერებ ჩვენს ეთერში. დამშვიდობებისას იმას დავამატებ, რომ კიდევ ერთხელ დიდ მადლობას გიხდით აქ შენ სტუდიაში მოწვევისათვის და არა მარტო ერთხელ, კიდე იმედი მაქვს, კიდე გეწვევით სტუმრად. კი, დარწმუნებული ვარ, ზაზა ნამდვილად თქვენს გვერდით იქნება. რა თქმა უნდა. და მე გილოცავ ბაკურ ოცნების ასრულებას. პირველ რიგში მაია სტეფნაძეს დიდი მადლობა ის, რომ აი ესე გულთან მიიტანა შენი პრობლემა და მე მიხარია, რომ მსგავსი ფორმატის გადაცემა დაიწყო, რომელიც მისცემს ხალხს საშუალებას იმისა, რომ თავისი ოცნებები აიხდინონ. თიკო ერთ დავამატებ კიდე. კი ბატონო. აი ერთმენა იმასინ შევს, ერთმენა რომ არა, აქაც ვერ მოხდებოდი და კიდე მეტის კიდე. აქაც ვერ მოხდებოდი და მაგერც ამაც ვერ ნახავდი და ვერ გავიცნობდი. მოდი ჯობია ახლა პრემიერას მოუსმინე. მოუსმინე სიმღერა. დიდი მადლობა მაიკო, წარმატებები ბაკურ ჯოხაძეს, ასევე წარმატებები და ჩამოუქროლებ ჩემს საქართველოს.